მოგესალმებით, ვიწყებთ განცემას ძიმე კაცთან. დღეს ჩვენ სტუმარია ზოოპარკის დირექტორი ზურაბ გურიელიძე, როგორ ბრძანდებით? მადლობს, კარგად. აი, ფრაზით მინდა დავიწყო, თუ ეთანხმებით პირველ რიგში. კი, აბსოლუტურად. აი, თქვენ რომელიც ხოველის გეშინიანთ ყველაზე მეტად? მარა, გულახდათ რომ გითხრათ არც ერთის. ადამიანების? ვერთი საქმეაროც ფრთხილად უნდა იყო ყველების მიერ ცხოველთან, მაგრამ შიშით საშიში არ არის. აი, ყველაზე ფრთხილად რომ ცხოველთან უნდა იყო, მაგრამ რანტაცებლებთან რა თქმა უნდა ფრთხილად უნდა იყო, კიდე თუ სახიფათო ცხოველებთან, საშიშ ცხოველებთან არც ეს რაღაც გარკვეული ნორმები რომლებიც უნდა დაიცვა, ისე როგორც ადამიანებთან ურთიერთობისას. აი, ისეთი მომენტი თუ გახსენდებათ, აი, ყველაზე მეტად როდის შეგეშინდათ ცხოველთან ურთიერთობაში? Ну, იყო რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც საკმაოდ სახიფათო იყო. ერთი, როდესაც ძალიან საკმაოდ ადრე, როდესაც მგლებზე მუშაობდით, მგელი დამესხათავს, იქაც პრინციპში ჩემი დაშვებული შეცდომის გამო მოხდა ეს ყველაფერი. და კიდევ იყო ერთი შემთხვევა, როდესაც ჩვენი პატარა სპილო, რომელიც რამოდენიმე ტონას იწონიდა უკვე, გამეთამაშა. აი, ეს იყო მაშინ უკვე. ეს თამაში იყო, მაგრამ აი, მგელთან რა შეცდომა დაუშვი? Ну, როდესაც ბეშკინით მუშაობდი მათთან, ვალაგებდი და ერთმანეთში წაიჭხუბეს და მე უბრალოდ ჩავერიე. რაც პრინციპში მგლებისთვის ეს მიუღებელია, თვითონ უნდა გაარკვიონ ერთმანეთში საქმე. დღეს რა ხდება ზოოპარკში 13 ივნისის შემდეგ რა მდგომარეობა? მდგომარეობა აღვადგინეთ, რისი აღდგენა შეიძლებოდა, ну ფაქტიურად ნახევარი ზოოპარკი აღარ არსებობს, არც არის საჭირო რომ იმ ადგილზე აღსდგეს, იმიტომ რომ რისკები ალბათ არსებობს და სტიქია, თქვა ისეთი რამეა, რომლის პროგნოზირებაც პრინციპში შეუძლებელია და ვერ იქნებით იმის იმედზე რომ 50 წელი კიდე დაგვაცლის ვერა იქ ცხოვრებას, ასე რომ გადავწყვეტთ რომ იქ სადაც რას ადგილი დაიტვარა, იქ არაფერი აღარ აღვედგინა, უბრალოდ გამწვანდა ტერიტორია, დანარჩენი აღვადგინეთ და გარდა ამისა დაიწყეთ უკვე ახალი ტერიტორიის ათვისება. და სად არის ეს ტერიტორია? ეს გახლავთ თბილისის ზღვასთან ახლოს. საკმაოდ ახლოს არის, თუმცა არა განაპირას, ანუ ძალიან ბევრი თვლის როზეთ თბილისის ზღვასთან არის, არა, ეს არის საავტომობილო გზის მეორე მხარეს არის და საკმაოდ კარგი ტერიტორიაა. ანუ საბოლოოდ იგეგმება, რომ იქ გადავა ზოოპარკი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს ამისათვის, რომ ზოოპარკი გადავიდეს აქეთან. პირველი და ყველაზე მთავარი ეს არის, რომ ტერიტორიის სიმცირე. ამ ტერიტორიის სიმცირის გამო ძალიან ბევრი ცხოველების ჩამოყვანა ამ ადგილზე უბრალოდ შეუძლებელია. კიდე რა მიზეზია, ვთქვათ, რომ ეს გამონაბოლქვი? რა თქმა უნდა, გამონაბოლქვი, ცით რა, აი, ერთ-ერთი პრიორიტეტად ამ ადგილისას ასახელებენ, რომ იქო ნაკლებად არის ქარები, რაც პრინციპში სხვა შემთხვევაში პრიორიტეტი არ არის პირიქით, იმიტომ რომ ვენტილაციაც უდათ ხდება და შესაბამისად ერთ-ერთი დაბალი ადგილია და შესაბამისადაც კი ქარები ნაკლებად არის, მაგრამ იზრუნება კიდევაც ის, რაც თან ქალაქის ცენტრს ახლავს ყოველთვის. და კონკრეტულად როდის გადახოთ? ძნელი საქმეა, როდის გადავალთ, ეს ზოოპარკის აშენება ძალიან საკუთ რთული საქმეა და ამიტომაც თან ხავს ჩვენ ნაწილ მოიპოვებთ და შესაბამისად ყველაფერი დამოკიდებულია სახელმწიფო აფინანსებს. ნაწილობრივ სახელმწიფო აფინანსებს, ნაწილობრივ მივიღეთ გრანტი გერმანიის თანამეგობრობის ფონდისაგან, GIZ-ისაგან და დაწყებული გვაქვს მშენებლობა ორი ვოლიერის. გარდა ამისა, გავაკეთეთ უკვე ისეთი პროექტები, რომლებსაც არც ერთი დონორი არ აფინანსებს, ანუ ის პროექტები, რომლებიც არ ჩანს. გარედან ეს არის სხვადასხვა ესეთი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც არის კანალიზაცია, სხვადასხვა კომუნიკაციები, ეს ყველაფერი რომელიც ნაკლებად ჩანს. და რა თქმა უნდა, პირველი შემოს პროექტირება ჭირდება და ეს პროექტები უკვე გამზადებულია. და ახლა ვიწყებთ უკვე, ასევე გამზადებულია გენერალური გეგმა და ვიწყებთ უკვე დარჩენილი ვოლიერებისთვისაც თანხის მოძიებას. ზოგადად თუ ემხრობით აი ზოოპარკის არსებობის აუცილებლობას? რა თქმა უნდა, მით უმეტეს, რა თქმა უნდა, სხვანაირად კი, ბევრი დისკუსია, სხვანაირად უბრალოდ ალბათ არ შემუშავებდი ზოოპარკში, რომ არ ემხრობოდე, მაგრამ ზოოპარკის მნიშვნელობა, აი, რაც უფრო დრო გადის, გაცილებით უფრო ნაკლები სასიცოცხლო სივრცე რჩება ცხოველებისათვის.
და განსაკუთრებით ეს ეხება ისეთ ცხოველებს, რომლებთანაც ადამიანებთან აქვთ კონფლიქტი. და შესაბამისად ძალიან ბევრ შემთხვევაში ასეთი ცხოველების გადარჩენის და ბუნებაში აღდგენის ერთადერთი გზა რჩება ზოოპარკები ხოლმე და ძალიან ბევრი სახეობა, რომელიც აღდგენილი იქნა სწორედ ზოოპარკებში შენარჩუნებული ცხოველების მიერ. და რას თავარია, მაგრამ ზოოპარკი უნდა იყოს შესაბამისი. აი რას გულის ხოთ შესაბამისად. ვიცით როგორ არის, არსებობს გარკვეული კლასიფიკაცია ზოოპარკების, არსებობს გარკვეული სტანდარტები და არა მარტო ცხოველების შენახვის სტანდარტები, არამედ თვითონ ზოოპარკის მოქმედების სტანდარტები, ანუ რას უნდა აკეთებდეს ზოოპარკი. აი სტანდარტები უნდა იყოს დაცული და ნომერი პირველი აქ არის, რომ ზოოპარკი უნდა მუშაობდეს კონსერვაციაზე, ანუ გადაშენებული, გადაშენების პირას ყოფის სახეობების აღდგენაზე. ეს არის მისი მთავარი ამოცანა. ისეთი ქვეყნები თუ არსებობს, სადაც აკრძალული ზოოპარკი. ზოოპარკი? არა, აკრძალული ესეთი ქვეყანა არ არსებობს, თუმცა არის ქვეყნები, სადაც ზოოპარკი არ არის უბრალოდ. თუმცა აი ესეთი ქვეყნები, სადაც ესეთი აკრძალული გამოდის ხოლმე ძირითადად, მაგალითად დიდი ბრიტანეთი, სადაც მაგალითად დელფინარიუმები აკრძალულია, ზოოპარკები, არა, ბრიტანული ზოოპარკები ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში და ძალიან ვითარდება. ამიტომ განსხვავებული ფუნქცია აქვს. თავარი განსხვავება არის, რომ ზოოპარკში ცხოველების შოუს არ წარმოადგენენ. აი რომელ ქვეყანაში იცით, ან გინახავთ საუკეთესო ზოოპარკი და რატოა ის საუკეთესო? ცოტა გამიჭირდება გამორჩევა რომელიმე, ესე რამოდენიმე შემიძლია დავასახელო. Ну, თავისუფალი. რითი უნდა გაზომო კარგი ზოოპარკი? აი, ძალიან ბევრი კრიტერიუმია სწორედ მაგისათვის და ცოტა რთულია რომელიმე ერთის ამორჩევა იქიდან, რა, ძალიან ბევრ ზოოპარკს. ისე ყველა ზოოპარკში ცხოველების შენახვის პირობები, რომლებიც ასე თანამედროვე და კარგი ზოოპარკებია, შენახვის პირობები თანაბარია, ამიტომ ამის მიხედვით რა შემოარჩევა. უკვე ბევრი სხვადასხვა საკითხებია, როგორ შეიძლება იყოს ეს წარმოდგენილი თვითონ ვოლიერების დიზაინი, რომელიც ცხოველისთვის იმდენ მნიშვნელობა არ აქვს, რამდენადაც ადამიანისთვის აქვს, ამიტომ მისთვის თქვა სხვანაირად უყურებენ ამას ყველაფერს. Ну, ერთ-ერთი საუკეთესო რაც მინახია, ეს გახლავთ ალბათ კელნის ზოოპარკი გერმანიაში, ბრიტანული ზოოპარკები. აჰა. ედინბურგის ზოოპარკი, ჯერსის ზოოპარკი, ბრიტანული ბევრია ძალიან. ჰოლანდიაში არის ძალიან კარგი ზოოპარკები, ალბათ ამერსფორდის და ბურგერის ზოოპარკი და შეერთებულ შტატებშიც ძალიან კარგი ზოოპარკებია. ბატონო. აი აქ რას შეცვლიდით, აი თქვათ, რომ გადახვალთ, რას ისურვებით, როგორი? არის თუ არა უცნობი რომ ვოლიერებში იყვნენ ცხოველები? არის ზოოპარკები, სადაც არ არის, ხო, თხრილებით? მაგრამ ეს ვოლიერია. ისე შევსაუბროთ ისე ბარიერების დიზაინზე. ეს ცხოველის პრინციპი სულ ერთია. რა ბარიერი ექნება მას წინ? მისთვის ეს ყველანაირად შეზღუდვა არის. ძალიან ბევრ თითქოს და თავისუფალ გარემოში ძალიან ბევრი შემზღუდველი ფაქტორები არსებობს. არა მარტო ზოოპარკში, ბუნებაში ძალიან ბევრი შემზღუდველი ფაქტორები არსებობს, რომელიც ხელს უშლის მათ გადაადგილებას. ასევეა ნებისმიერ ზოოპარკში. რაც შეეხება თხრილებს, ეს თხრილები ძალიან კარგია. ეს ვიზუალურად პრაქტიკულად არ ჩანს, თუმცა იქ არის ბევრი რაღაცები ჩამალული, რასაც დამთვალიერებელი ვერ ხედავს ხოლმე. Ну, სწორედ ეს არის. მაგალითად, ელექტროობეები. რომელსაც უბრალოდ პრაქტიკულად ვერ გადალახავს ვერაფერი. რა თქმა უნდა, შესაბამისად, აქ ამ ტერიტორიაზე თხრილების გამოყენება შეუძლებელი, თუმცა ჩვენ გავაკეთეთ თხრილებიანი აქაც. ეს არის მაიმუნების ვოლიერი. მაგრამ ჯერჯერობით იძულებული ვართ, რომ ამ დონეზე გავჩერდეთ, უბრალოდ ტერიტორია არ ყოფნის. აი მაგალითად, ვეფხვი რომ გააჩეროთ თხრილში, თხრილის გარეთ, მას უნდა კონდეს სიღრმე დაახლოებით მინიმუმ 8 მეტრი და სიგანე 12 მეტრი. და დაახლოებით ესეთი გარშემო შემოვარდგათ ვეფხვის ვოლიეს, ადგილი აღარ დარჩება ზოოპარკში. აი იქ ახალ ტერიტორიაზე ეს ის იქნება. და აკვარიუმის გაკეთება ხო არ იგეგმება? კი, აკვარიუმსაც გეგმავთ რომ გავაკეთოთ აკვარიუმი. ი რატომ არის ესეთ ცოტა თევზის სახეობა საქართველოში? ბუნებაში? Ну, სახეობა ეს თავისთავად როგორც ჩამოყალიბდა, არ არის ცოტა ეს შესაბამისად იმ რეგიონთან, სადაც ვარ და ახლა შესაბამისი რაოდენობა არის. რა თქმა უნდა, ტროპიკებში გაცილებით სახეობრივი მრავალფეროვნება გაცილებით უფრო მაღალია, რაც ხშირადისკენ მივიდივართ, უფრო დაბალია. ეს ჩვეულებრივი კანონზომიერება და ჩვენ სამ კანონზომიერებას ვწერით. თუ გულისხმობთ იმას, რომ რიცხოვნობის შემცირებას და ცოტა თევზია, ძაღლ მიზეზი ბრაკონიერობაა.
დიდი თევზების ჩამოყვანა თუ იგი თქვა ზვიგენის. Albat, იცით რა, სულ რთულია ჯერჯერობით სანამ ჩვენ ზვიგენები ალბათ იქნება, მაგრამ რომელი ზვიგენები იქნება ჯერჯერობით ამის თქმა არ შემიძლია. Თუნდაც ერთი მიზეზის გამო რომ აი არსებობს ესეთი ძირითადი კონცეფცია, რომ ყველა ცხოველს, რომელიც ზოოპარკში იმყოფება, მას უნდა კონდეს შესაბამისი ფუნქცია. თუ ცხოველს ფუნქცია არ აქვს, ის ზოოპარკში არ უნდა იყოს. ანუ რა არის ეს ფუნქცია? ეს ფუნქცია ერთი ის, რომ გააცნო ადამიანებს, შესაძლებელია იყოს ასეთი ფუნქციაც, რომ ამითი მოიზიდო ადამიანები და შემდეგ გააცნო ის ცხოველები, რომლებიც ნაკლებად პოპულარულები არიან და ასე ვთქვათ, ჭყალებში, რომ ვთქვათ, უსახურები, თუმცა ესეთი ცხოველი გულახდათ, რომ ვთქვათ, არ არსებობს დედამიწაზე. და თავარი რაც არის, რომ უნდა ზრუნავდეს ამ სახეობის აღდგენაზე და ასე საგანმანათლებლო საქმიანობაზე. თუ აი ეს საკითხი რეალურად არ არსებობს, მაშინ ცხოველი რომ ჩამოიყვანო. რომელი ცხოველის ან ფრინველის მოთვინიერება შეუძლებელი? მოთვინიერება, ანუ მიშვება თუ რას გულისხმობთ, იმ სხვადასხვა ფუნქცია, სხვადასხვა აზრი აქვს ხოლმე იმას. პრინციპში არც ერთი ყველას შესაძლებელია. ყველასი? ყველა შესაძლებელია, მეტნაკლებად. გლის შეუძლებელია. აა ეს ლეგენდაა ძირითადად, გლის მოთვინიერება, მოშინაურება, რომ შეძლო ადამი გაწვნა სხვა საკითხია. გაწვნა ძალიან ბევრი ცხოველი არის, ცნება ძნელად იწვნება უფრო სწორად, თორე მიშვება, აი ჩვენ ყავს მაგალითად გლისლები მოირა, რომელიც ეხლაც ჩვენთან ცხოვრობს და არ ვიცი, რომ ნახავთ, მიხვდებით, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის და ადამიანმა ყველაზე ძალიან ვინც მოიშინაურა, სწორედ მგელია. რომ ძაღლი მოშინაურებული მგელია და მეტი არაფერი. აი ყველაზე მარტივი მაინც ძაღლის მაშინაა. Ну ძაღლი, არა, ძაღლი უკვე შინაური ცხოველია თავისთავად. მისი დანიშნულება სწორედ ეგ არის, რომ იყოს შინაური. აი ყველაზე მაგარი ნაწარმოები რომელია, რაც ცხოველებზე შექმნილა? თქვენ რაც ას გამოყოფდით. მხატვრული ნაწარმოები თუ? მხატვრული. მხატვრული ნაწარმოები. ძალიან ბევრია ესეთი. ისე რომ მარტო რომ ჩამოთვალოთ იმდენი არის დაწერილი ამასთან დაკავშირებით, იგივე ესეთი ავტორები როგორც არის ბერნარდ კრიშიმეკი, ჯერალ დარელი, კონრად ლორენცი. ძალიან რთულია აქედან გამორჩევა კიდე. ძალიან ბევრი ფოლკნერსაც აქვს ცხოველებს დაწერილი. ხო, დათვი ძალიან ბევრია, ბევრი წერდა ცხოველებს დაკავშირებით. ვაჟასაც უამრავი აქვს დაწერილი. ასე რომ რომელიმე ერთის გამორჩევა ძალიან რთული იქნება. ფილმი ცხოველებზე? მხატვრული ფილმი. ისე მხატვრული ფილმი ძირითადად როგითხარ, მაინც და მაინც რომელიმე მხატვრული ფილმი ცხოველებს აღწონებული არასოდეს არ გვფილმარი, იმიტომ რომ ძალიან ეს რაც ვინ ჩამოთვალეს, ისინი წერენ ცხოველებს, იმიტომ რომ ისინი კარგად იცნობენ ამ ცხოველებს. ხო, თუმცა ხა დოკუმენტური ფილმები თავისთავად რა თქმა უნდა, BBC-ს დოკუმენტური ფილმები დევიდ ეტენბოროს. საქართველოში ხوარი გეგმება, თქვათ აი აქაურ ბუნებაზე, ფლორაზე, ფაუნაზე რამე ფილმის გაკეთება, როდესმე თუ ყოფილა ეს წინანადება ან რამე იდეა. აი თუ ვიცოდეთ რა ხდება ჩვენთან ქვეყანაში. რა თქმა უნდა არის ასეთი ძალიან ცირია ესეთი რაღაცა. შეიძლება თქვას რომ რაღაც დამწყები ნაბიჯები კეთდება. მნიშვნელოვანია თუ არა? რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იცით რა ესეთი ფილმების გადაღება, როდესაც შენაჩვენებს საქართველოს ბუნებას, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი მაგალითად როდესაც უყურებ სხვა ქვეყნის ბუნებას, ის ყოველთვის შორს არის შენგან და ძალიან ბევრ შემთხვევაში უბრალოდ იმას ახლობლად ვერც აღიქვამ ვერანაირად. ძირითადად გინდა იცოდე შენ გვერდზე რა არის. და ეს გვერდზე აი არსებობს, ახლა ცოტა ხნის წინ იყო ერთ-ერთი ფილმის პრემიერა, რომელმაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ყველაზე, რომელიც აჭარის ბუნება შეეხება. მე არც მაქვს უფლება თუ არ დავასახელო სახე და გვარი ავტორის, ამიტომ მე მგონი ყველა მიხვდებოდა თვითონ ამ ფილმთან დაკავშირებით. ყველაზე ჭკვიანი ცხოველი რომელია? ყველაზე ჭკვიანი ცხოველი, ნუ ყველაზე ჭკვიანი ცხოველი ალბათ ეს ახლა შიმპანზე, დელფინი, სპილო, ფრინველი, აი ყორანი. ყორანის ერთ-ერთი ჭკვიანია. ცოტა ხარ, მე ცოტა ჩემი კლასიფიკაცია, მე არასდროს არ გამიკეთები, ამიტომ სარგებლობ სხვების კლასიფიკაციით. თუ აღიარებული დაახლოებით ესენი არიან, იგივე კონრად ლორენცის ასეთი ათეულში ყორანი შედის. Ну ყორანი ეს კრებითი სახელია ყველა ყავის ნაირებისთვის, იმიტომ რომ მე მგონი არც ერთი არ ჩამორჩება. არა, შიმპანზე მაინც განსაკუთრებულია და დელფინი ალბათ. აი თქვენ პრაქტიკაში თუ ყოფილა ესეთ შემთხვევა, როცა გაუკვირვები ხარ ცხოველს აზროვნების უნარით? ძალიან ხშირად. ძალიან ხშირად. როდესაც
პრინციპში გაკვირვება ხდება მაშინ, როდესაც არელოდები რა ხდება, რა რას გააკეთებს ის ცხოველი. და ძალიან ხშირ შემთხვევაში ზედი მოულოდნელი გათაწყვეტას ღებულობს, რომ გაუცებული დარჩები. კი, როგორ არა, მაგასაც მახსენდება ესეთი ახალი ვოლიერი გაუკეთა დედაშვილის პილო იყო მაშინ ჩვენთან და ეს ელექტრო ღობე, როგორც არის თანამედროვე, და როდესაც გამოუშვით გარეთ, ეს როდესაც დაუძახებდი ხოლმე, მორბოდენ ჩემთან და წამოვიდნენ და გასინჯეს, რა თქმა უნდა, ხორთუმით ეს და არ მოეწონათ ეს დენის შეგრძნება, ეს არის მართალი ძალიან მაღალი ძაბვა, მაგრამ არ არის ახიფათო, ძალიან არასასიამოვნო შეგრძნება უბრალოდ. როდესაც დაუძახე რამოდენიმე შეს ნაბიჯი გადადგა, არ მოვიდა და შემდეგ გაჩერდა და დედამ ესე ხორთუმით მართულზე მანიშნა, რომ ამის გამო არ მოდიო. თქვენი ფავორიტი ბინადარი თუ გყავთ, ვისთანაც ყველაზე უფრო მეგობრობთ ზოოპარკში ცხოველებს? ეს რა სამწუხაროდ შეიძლება მეგობრები უმეტესად დაიღუპენ იმასთან, ვისთანაც ეს მეგობრული ურთიერთობა მქონდა, მაგრამ რა თქმა უნდა ბევრნი არიან კიდე, ყოველთვის ცდილობ რომ ცხოველთან მქონდეს ესეთი ახლო კონტაქტი, ნუ სპილოებთან მაქვს საკმაოდ კარგი ურთიერთობა, მარტორქასთან მაქვს კარგი ურთიერთობა, ჩვენ თეთრილომების ოჯახთან, განსაკუთრებით ძულო კლეოპატრასთან, არსებობს კიდე ესეთი პატარა ცხოველები, იგივე მოირა მგელი, რომელიც ადამიანის ხელში, ჩვენ ხელში გაიზარდა და ისიც ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს. ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დავამყაროთ ახლო ურთიერთობა. სახელებს ვინ არქმევს ცხოველებს? როდის როგორ? ესეთი რაღაცა, ესეთი ერთ წესი არ არსებობს. ზოგ შემთხვევაში დამთვალიერებლები ხალხი არქმევს, ზოგ შემთხვევაში ჩვენ თვითონ ვარქმევთ და ზოგ შემთხვევაში თანამშრომლებს, ზოგ შემთხვევაში მეც ვარქმევ ხოლმე. 13 ივნისის ღამეს რო იხსენებთ, გამორჩეულად საზარელი რა გახსენდებათ? რომელი მომენტი? პირველი, რამოდენიმე მომენტი იყო ესეთი, როდესაც პირველი, როდესაც წყალი წამოვიდა. თქვენი ხიყავით? კი, მე ხიყავი და მომიწია ვიკადლებზე ცოცვა, ერთად ჩემი უგულესაც თავი გადაგვერჩინა. უბრალოდ ვერც მივდიოდი იქ და პირველი საზარელი მომენტი იყო, როდესაც თქვა დავინახე, რომ დარი ცხოველი მიქონდა წყალს, ეს იყო შემდეგ იყო რაღაც გარკვეულად ავძვერით უკვე სახურავზე და გაჩერდა წყალი ჩვენ ფეხებთან თითქმის იქვე და შემდეგ იყო ესეთი სიჩუმე და შემდეგ სროლები. აი ეს იყო ყველაზე უფრო გასაგები იყო, რაშიც იყო საქმე. ანუ კიდე ვიძახოთ რა ხდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ არაფრის გაკეთება არ შემეძლო, იმიტომ რომ საკმაოდ ძღალი იყო. და დილით, როდესაც შევედი ზოოპარკში, როდესაც ჯერ გამოვედი და შემდეგ გათენდა და ისე უკან დაბრუნდი. და ეს რაც იყო, რაც იყო სანახაობა, ეს საზარელი სანახაობა იყო. ესეთი ყველაზე ამაღელვებელი მომენტია ესეთი, ან გმირობა, ან რაღაცა რა გახსენდებათ? ცირაგაი მარტო ნამდვილად ზოოპარკის ყველა თანამშრომლის საქციელი იმ პერიოდში და ნამდვილად გმირობა იყო. სამი ადამიანი დაიღუპა. სამი ადამიანი დაიღუპენ, დაიღუპა. დანარჩენები, ესენი იქ იმყოფებოდნენ იმ დროს. თუმცა დანარჩენები, რომლებიც ზოგი მაგალითად საკუთ შორს იმყოფებოდა. და იმ ღამესვე ზოოპარკში ჩამოვიდნენ ვეტექიმი, ერთ-ერთი ვეტექიმი მაგალითად სადღაც შეგულებაში იმყოფებოდა და როგორც კი გაიგო, დაჟდა მანქანაზე და ჩამოვიდა თბილისში და სულ ყველა აბსოლუტურად მთელი შემადგენლობა ზოოპარკის, მიუხედავად იმისა, რომ რა ფუნქცია ჰქონდა, ყველა იქ იყო აბსოლუტურად და ყველა აკეთებდა იმას, რაც შეეძლო. აი აქედან უკვე რომ ვინმეს გამოყოფა, უკვე საკუთ რთულია, იმიტომ რომ მართლა ყველას საქციელი გმირობა იყო. რომენი არსებაა ადამიანის წინაპარი? რა თქმა უნდა, ისეთ როგორ არის მაიმუნი, ალბათ უფრო ახლო ნათესავი ვიდრე წინაპარი. წინაპრები რაღაცა მსგავსი, მაიმუნის მსგავსი არსებები არიან. აი ამ წინაპრებს რომ მივიყვეთ, აი ბოლო წერტილი რა ვიცით, რა იყო ბოლო წერტილი? უბრალოდ საწყისი წერტილი. ნუ საწყისი წერტილი ესეთი ოფიციალური თეორიის მიხედვით არის კვაცერვატები. და რა თქმა უნდა, მეც მგონია რომ ალბათ ესე იქნებოდა. ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი ძალიან ლოგიკურად არის საკეთებული. სიყვარულით რომელიც ხოველი გამოირჩევა ამ ფრინველი? ყველაზე მოსიყვარულე ვინ არის? მოსიყვარულეც არის. აქაც ცოტა თვითონ ცხოველის ქცევასა და ჩვენი თვალი დანახული საკმაოდ განსხვავდება ხოლმე. ესე ჩვენ სხვანაირად აღვიქვამთ ძალიან ბევრ რაღაცებს, რომლებსაც ცხოველები აკეთებენ. ამიტომ ესეთი
ვიღებს სიყვარული, ჩვენი გაგებით რა არის. როდესაც ამაზე ლაპარაკი, პირველ რიგში ყოველთვის ვთქვათ ორი ერთმანეთის წვილის, ასე ვთქვათ, ურთიერთობა. ასეთ შემთხვევაში ალბათ ერთ-ერთი ლიდერი მგელი ამ შემთხვევაში, რადგანაც ისინი მონოგამები არიან. თუმცა, ახლა მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, დელფინი არ არის მონოგამი და მას უფრო პოლიგამიური სახეობა, ის არაფრით არ ჩამორჩება, არანაირად გონებრივი განვითარებით, დანარჩენი ახლა უკვე უბრალოდ ყველაფერი რაღაც პირობითობაზე ალბათ დამყარებული. ერთგულებითაც მგელი გამოირჩევა, ხო ალბათ? Ну, ერთგულებითაც ერთმანეთის მიმართ ერთგულებით ალბათ. და თუ ავიღებთ იმას, რომ ძაღლი მგელია, მაშინ თავისთავად ძაღლი ძალიან ერთგული არსება. თავისი პატრონის მიმართაც არა მარტო ასე რომ ალბათ ამ შემთხვევაში ჩემის აზრით მგელი ერთ-ერთი ლიდერია. აფერისტობით რომელი გამოირჩევა? აფერისტობით ყველანი აფერისტები არიან. ეშმაკობენ უფრო სწორად, ეშმაკები არიან. როდესაც რაიმეს უნდათ რომ მიიღონ აი რაღაც საოცარ რაღაცებს პაკეტებენ ხოლმე. მე აბსოლუტურად არ წუნება, არა მარტო მე, ძალიან ბევრი მეცნიერმა აქვს იუმორის გრძნობა და ზოგ შემთხვევაში შავი იუმორის გრძნობაც აქვს. კი, მაგალითად აი ისე 13 აპრილის ის, როდესაც ეს ჩვენი ცნობილი ბეგლარი შევიყვანეთ, ჰემოტი შევიყვანეთ თავის უბრალოდ სპილოს აუში, რადგანაც მისი სახლი ძალიანა დაინგრა და 2 საათის მერე დავბრუნდით მე და ჩვენი თავრედაკი მირაკლი რობაკიძე და ხედავთ რომ წყალში ტივტივებს, მივედით ახლოს ხელი შევეხეთ, არანაირი რეაქცია არ ქონდა. და მე გადავიდით. წინ შეგვეშინდა, იმიტომ რომ ვიფიქრეთ ამ გადატანილი სტრესის გამო, რომ ესე დაიღუპა და როგორც კი თავთან ახლოს მივედით, წყალი შემოვასხა. რომელიც ძალიან გაგვიხარდა. და ეს ყველაზე უცნაური სექსი, რომელიც ყოველს აქვს. მარტორქებს ალბათ, იმიტომ რომ სექსადრომებს უწყობენ სპეციალურად, სადაც მარტორქების გამრავლების ადგილია, რომელიც რამოდენიმე თქვა სხვა შემთხვევაში რამოდენიმე ჰექტარის აღწევს ეძუ დაძდევენ ერთმანეს და ძირითადად ეს სირბილში გამოიხატება. ანუ კაი დიდი ტერიტორია. კი, დიდი ტერიტორია უნდა წინასწარ შემთხვევაში შეიძლება მათ ძალიან სერიოზულად იჩხუბოთ თუ არ აქვს შესაძლებლობა რომ დაეწიონ. ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე უცნაური ქცევა სწორედ ეს არის. დანარჩენი ფრინველი ძალიან ისე ლამაზი, ძალიან ისეთი საინტერესო სანახაობრივი ქცევები აქვს ეს. აშიყის ქცევა ქვია, ასე თქვა ოფიციალურად. აი ცხოველად რომ მოვლენოდით სამყაროს, რომელ ცხოველს აირჩევთ თქვენ? ესეთი არჩევნის უფლება, უცხო, ჩემი დამოკიდებულებას თუ განსაზღვრავთ, გლების მიმართ ალბათ მგლად. და ფრინველებიდან? ფრინველებიდან ალბათ ყორანი. ყორანი, ბატონო. აი ცხოველების ენა რო გესმოდეთ, რომელი ორი ცხოველის საუბარს მოისმენდით და რა თემაზე? ეცეთ ახლა ჩემი სპეციფიკი, ასე თქვა, სპეციალობა სხვა ცხოველთაგან შესწავლა, ალბათ ყველა ცხოველის საუბარს მოისმენდი. მაგდენი რომ ესე შეგვიძლია ვთქვა, რომ ასე თუ ისე გესმის, მაგრამ კარგად არა. ცოტა რაღაცები მაინც გესმის. ანუ მათი ზოგიერთი, ასე ვთქვა, ხმების გამოცემით, სხვადასხვა პოზის პოზაში გამოსები შეგვიძლია ჩვენ გავიგო ცხოველს რა უნდა. მაგრამ რა თქმა უნდა ყველაფერი არა. აი ბიოლოგიური გარდა რა განსხვავებაა თქო კაცს და ქალს შორის? თუ არის ესეთი? არა ცხოველებში თუ არის? არ ცხოველებში არ არის მართალია. ძალიან ხშირ შემთხვევაში ნუ რაღაც იერარქია. არა, იერარქიაში ცით როგორ არის აქ იერარქიაში? აი იგივე მაგალითად მგლებში არის შემთხვევა, როდესაც ხვადი არის ხროვის წინამძღოლი, არის შემთხვევა, როდესაც ძუ არის წინამძღოლი. არის შემთხვევა, მაგალითად ძუ უკეთესი მონადირეა და სხვა ფერ ინდივიდუალურად არის და ცხოველები საკუთ ისე კარგად გენდერული ბალანსი დაცული აქვს. კი, გენდერული ბალანსი დაცულია, თუმცა არიან ცხოველები, რომლებსაც ესეთი კაფიოდ გამოხატული, ანუ ესეთი პატრიარქალური დამოკიდებულება ლომებში, რომელსაც ეს ხვადი ლომი, აბსოლუტური პატრიარქია და მატრიარქალური, მაგალითად, ხალებიანი აფთრები, რომლებიც მატრიარქატი აქვთ, ხალებიანი აფთრებს, აფთრისებურ ძაღლებს. დედოფალს ირჩევენ, ხო, აფთრებს? არა, დედოფალს ვერ იყრის, არ ხროვის წინამძღოლის, იცით რა, რაც უფრო ღრმად უპირდებით ესეთი სოციალური ცხოველების ქცევას, განსაკუთრებით ძაღლისნაირების, იგივე შიმპანზეების, ადამიანის მაგვარი მაიმუნების ზოგადად, იქ აი უფრო ნაკლებად არის ესეთი აბსოლუტური ჟალებში, რო თქვათ, რაღაც მონარქიული დამოკიდებულება სხვების მიმართ. იქ ლიდერი უფრო მეტად არეგულირებს თითეული ცხოველის ფუნქციას თავისი ჯგუფის შიგნით, ან ხროვის, ან კლანის, ან რომელიც არის.
Այդ լիդերս ռատույսեմա ունա կոնդես տկոտ, ուպրով ուղաս գոնիերի ունդայի, ոս։ Հարար է ուծելելի ու ուղաս գոնիերի, ոս սակվոտ գոնեց սաճիրուվատ հավիստավատ, դա կարդամիսա մասասակոցեստիս Սկոլեպշի թու իստավլեղաս որատ բիոլոգիա, զողոլոգիա, այսակնելի, համե թու արիշ ես ասուլելի ամխրիվ։ Ավար գետքույթ ծամծուխարոտ եմ իտորով առավար կարգետ կասնովիլի սասկոլու պրոգրամաս, նուրաղացա իստավոլեպա այս պակտի անդա, նու բագրավա, ես ես մգոնի էր ու նեպիս մեր սկոլ այս այս առունդա իխոս, մայնց ուպրոս ուղադի գանացրելաս, ունդա մի իխոս բավշումադա ուպրոս, սորի սպեսիալուրի գանացրելա, � Այս ակարդուղոշ ձանխշիրի է ձալադուղաց խողելիմս է, իսի բրալի է այս, այն գահունացլեպլովիս ամենորդ։ Կի, ալբատ գահունացլեպլովիս, պիրվելիշի գահունացլեպլովիս մագրան կարտա ամիսա, Արույց իտրամ եմ գոնի էրու խանդախան ռաղաց գարգոլ պսիխոլոգրու պրոբլեմ է թանացարից ես դակավշիր է գուլի, ադամիանեպի ռոմ լեպից ուգրալոտ ամիթի ռաղթույթ խողովիլովաս գանիստի հոլիսած վիղացից դաճագորաշ Համի հեգուլացիևի արսեպովս ամիս սացին ամիս։ Իստ արսեպովս կանոնշի էրթերթի մուխլի արիս ես ես խովելությունած սաստիկի դամուկի դեպուլեպա, ու ես թավիստավոտ կարգի արու արսեպովս, մագրամ ալբատ ես գիտե Այս ես լեգենդը ապսոլիտուրը դարարի այությլեպել, իսէ թու ծաղլևի երթվանեջ իչխուբև են կասակևի եմ, մագրան։ Հոտեսաց ծխովելևի երթվանեջ իչխուբով են մատ հակ ծալիան կապիո միզեզի է միսատվիսրով իչխուբոն, Շեմդեք ուպը շորդեպի են էրդվանետիս, այգիվ եմ գլեպշից ես, որնատ լորենցիս մի էրարից աղծերելի, ռոտեսաց իծգեպա այս հիտուալիսիրեմ ուլի ծոլաղովետիս ռոմելից ծալիանի շույատատրով սերյոզուլոտ Սակարդելոշի ռոմելի ծխովելի դը պրինվելի է գադաշենևիս պիրասր, ռոմոսում է գա ուպտխիլ դետ ուելազը մետատ։ Բևրի, բևրի, ծալիան բևրի է, սամծուխարոտ, այլազը էրթերթի ուելազը ուպրով պարտոտ գարձել է բուլի ծխովելի, ռոգորի Արամարդու սակարդորս թիանդ կավկասի եչ կատաշենևիս պիրասարիս։ Ես բրակոնի էրովիս է։ Շետեկա ծիրիթատի բրակոնի էրովիս է։ Ծիրիթատի դարդղմ անցխովորել մա գանիցատես 80-դատի անձլեպշի։ Հոտեսաց ուամրավի անդում մատ աղթկենը սալիան դիտրոջիր դեպա։ Ես եսաց լեպելի է թուարարով մատ խավդետ հաղացա եղմերթիս մզգավոսի, հաղացա… Հելիկյա ծխովել էպշի, անքեց ջերջերովի տեսետի չանասախեպի որ ծխովել զիարիս սավուբարի, ռոմելիս ախլախաս աղմուչենի լիարիս, ես խոլապերի, ալբատ ես էղդնովա, սորդ հաղաց գարգով հիտուալ էպ, սրոնսաց ես խովել է բիատարև են, ես գախլ շինպանս է, իսև ռոմելիս հիպիս հիտուալ էպի, ռոգորից արիս ծույմիս ծեկոևի, արիս աղմոչին ես գիտե ծեցխլիս ծեկոևի, դա գիտև կարդամիսա աղմոչին ես, որ էրտետ տասալ տապրիկաշի, էրտետ տասլիս ես հաղաց խեստան մի կոնդատ հաղաց միտվալեպուլ ծխովելիս հարոցած սելապարակոտ ալբատ միտվալեպուլ ունդա վիխպարոտ, ունձրա ունդա վիխպարոտ, արմից կուլախտանցրովիսատ, դամոգի դեպուլ էվա սպիլոյպիս, ռաղաց մարդակարգվելուլ սաղցարի արիս, աղ
გვამის პირველმა და სადღაც წაიღეს მე. Да ძალიან ბევრი ასეთი ფაქტებია და ასე აი ეს ორი სახეობა რომელზეც ფიქრობენ რომ აქ რაღაც გარკვეული რელიგიის ჩანასახები არსებობს. Აი ვინ გინდათ რომ თბილისის ზოოპარკ შემატოს? Ოქსიცი აქვს მაგასთან დაკავშირებით და იმეთია ნაწილს შევმატებთ, ну პირველ ჩემი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო იქნებოდა ძალიან მაინტერესებს ერთ-ერთი ჩემი ცხოველები რომლებსაც მუშაობთ ის შლიქოსნები არიან და ეს საუცხოდ იქნება ეს არ არის პრობლემატური ალბათ გორილები რომელიც აი მართლა საოცარი არსებები არიან და ორანგუტანები შიმპანზეებს ადამიანის მაგვარი მაიმუნები ან შესაბამის პირობებში ვთქვათ ერთ პატარა გალიაში ჩაკეტილი შიმპანზე ან გორილა საშინელი სანახაობა მაგრამ თუმად მისცემ რაც ეს საოცარი არსებები არიან მთელი თავიანთი ინტელექტით რომელიც აი ხანდახან უბრალოდ ეჭვიც კი გეპარება რომელი უფრო ჭვიანია შენ თუ ისინი ეს ალბათ კი ბატონო ამ კითხვას ყველას უსვამ თქვენს დაგისვამ ჯერ კვერცხი იყო თუ ქათამი ხო ეს საკვაცეთ ის სერიოზული შეკითხვაა თუ ქათმის ქათამი თუ ქათმის კვერცხი თუ ჯერ კვერცხი და მე ქათამი ჯერ ქათმის კვერცხი თუ ქათამი ბიოლოგიურად ჩემლებს ეგ გიპასუხოთ ამაზე კვერცხი რეპტილიებსაც აქვს ანუ მანამდე იყო კვერცხი სანამ ქათამი გაჩნდებოდა ევოლუციურად თუ ქათმის კვერცხზე ალაპარაკი უკვე სხვაა რამეა ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და წარმატებებს გისურვებთ დიდი მადლობა